ეს არის ამბავი, რომელსაც მე ველოდი, იმიტომ რომ ის კრიტიკული დამოკიდებულება, რაც საზოგადოებრივი მაუწყებლის მცველებს ჰქონდა, ნუ რა თქმა უნდა, ამაზე რეაქცია მოყვა ბასილ მაღლაფერიძის პირველ რიგში. ტელეფონი შემოწიეს. მე ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული, რომ მისი ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი წვლილი ამაში აბსოლუტურად არსებობს. ამაში ვარ დარწმუნებული. შეხვდნენ თინათინ ბერძენიშვილი, ელენე მიხაილოვა, თამარ შუბლაძე, მე მინდა ისტორიამ ეს სახელები დაიმახსოვროს და მითხრეს, რომ ჩვენი თანამშრომლობის რესურსი ამოიწურა. კი ბატონო, იმდენად ამოიწურა, რომ 7-ზე გამანთავისუფლეს და 8 საათზე უკვე წლის ეს იყო? ხო, მოკვლევა დასრულდაო. მე მოკვლევის შედეგებს ველოდები, მივიღებ ალბათ მეილზე და მერე წავალ სასამართლოში აუცილებლად. იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი რამ დამჭა მათთვის სათქმელი, ძალიან ბევრი რამ. ახლა გაცილებით თავისუფალი ვარ, გაცილებით მეტი რამის თქმა შემიძლია, ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მათ და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი არის საზოგადოების, იყო საზოგადოების და იქნება საზოგადოების. აი ასე იქნება. ეს იყო შურისძიება თქვენს მათ.